სიახლე ზოგჯერ სასიამოვნოდ გვაოცებს. სწორედ ის ბადებს ახალ შესაძლებლობებს, რომელიც შეცვლის შენს ცხოვრებას და ამოკლებს გზას, რომელიც ბავშვობაში უსასრულოდ იწელებოდა. შეგიქმნის კომფორტს, გაამარტივებს ურთიერთობებს. რაც ერთ დროს შორეული და სანატრელი იყო, დღეს შენი რეალობაა. არ დაკარგო დრო, არაფერი გიშლის ხელს მიწოდეს შენს მიზნებს. ცხოვრება ხომ მარტივია, მსოფლიო კი პატარა, როცა ახლოა პროგრესი. აირჩიე საქართველოს რკინიგზა, პროგრესის მატარებელი.